პარკი იყო, აქ პარკი ვით, ხე და საჯდომი და ბავშვები თამაშობენ. არი აქ სადმე ბავშვების გასართობი? არც ეს ფუნქციონირებს და არც ისიც მოგვისპეს. იქნება რაღაცა და რაღაცა აკეთდება, თვითონ ხედავთ, ნახეთ რა არის აქ, რა ხდება. მალე გველების შემოსევას გააკეთებენ. ხო ხედავთ რა? გველები და აბარიული მდგომარეობა არისო და ამიტომ მას შეჭერე. ზუგდიდი სტატუსთან დაკავშირებით პრობლემა რა თქმა უნდა, რომ თავისუფლად შეიძლება დაამოსაგებინო ზუგდიდი ექნებოდა UEFA-ს მესამე კატეგორიის სტადიონი, რომელიც შეიძლება 1980-ში დასრულებული ხო? სამშობლო დღემდე არ არის ბოლომდე მიყვანილი და რაც აღშენებულია, აღშენებულია ერთი ხარვეზე. 10 მილიონ ლარამდე აქვს გადახარჯული და ჩვენი კვლევითაც და ზოგადად არსებული ინფორმაციითაც არის შემდეგი პრობლემები, რომ სტადიონის მინდვრის საფარის გარშემო შემოვლებულია კინაბეტონის რაღაცა ხობე, რომელიც საფხეს წარმოადგენს ფეხბურთელებისთვის, ვინც აქ ითამაშებს. თვითონ ინფრასტრუქტურაც უხალისოდ არის მოწყობილი, მაგალითად გროვდება წვიმისყალი ტრიბუნებზე, ოთახებშიც ჩადის წვიმისყალი, რამაც სამჯერმე დაზიანა სტადიონზე არსებული ინფრასტრუქტურა. ტრიბუნების ნაწილი ინდივიდუალურად არის მოწყობილი, რომ მაყურებლის რამდენიმე ათეული მაყურებელი სულად ვერ აღიქვამს მინდვრის საფარს. მოკლედ, ძალიან ბევრი ხარვეზია ამ სტადიონს. ჩვენ არ ვიცით თუ შეიძლება შენიღობა დასრულოს.